Ჩვენი სტუმარია გიგა ბოკერი, ევროპული საქართველოს ლიდერი. Მე მას მივესალმები გიგა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. Როგორ ფიქრობთ, რამდენიმე მთავარი კითხვა ახლავს ახლა ამ სიტუაციას? Ეს არის გასწდება თუ არა უკრაინის ფარგლებს ეს ომი? Თავად პრეზიდენტი ზელენსკი ამბობს, რომ ეს ევროპული ომია, უბრალოდ ეს ვთქვათ, წინა პლანზე არის უკრაინა, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც ახმულია, რომ ის ეტევა ახლა კი უკრაინის ფარგლებში, შეიძლება თუ არა ის გასწდეს. Ანალიტიკოსები, ყოფილი სამხედროები ძირითადად არგუმენტად იშველიებენ იმას, რომ რუსეთი ჩიხშია და მას ურჩევნია დამარცხებული იყოს ალიანსთან, ვიდრე უკრაინასთან. Საღამოსთვის კიდევ ერთხელ, ხო, მე ასეთ რისკს არ გავწევდი, რომ ეგეთ პროგნოზი გავაკეთო, ეგეთი ფსიქოანალიზის Putinis ro urchevnia ro damarchxdes aliansdan damarchxeba nebismieri Putinistvis uagaresat saxipato ambavia amito me amgonia ro eg logika gamartuli igos ubraud saghiazris parglebshi im vitarebashi rodetsats ukrainashi am etapze Putinis amotsanebi chavarda khasusval am etapze ara im da imemedi mak saboloda chavardeva mara am etapze ukve amis tkma mtkitsebit forma shegulia am fonze qelanairi scenari შესაძლებელი არის, რომ მოხდეს, იმიტომ რომ მათ შორის ესაზღვრება ნატოს წევრი ქვეყნები რუსეთს და უაღრესად დაძაბული ვითარება და ნებისმიერმა ნაბიჯმა შეიძლება მოახდინოს პროვოცირება პირდაპირ შეტაკების. Თუმცა მე ვერ ხედავ წინააღმდეგობას იმ განაცხად შორის, რომ უკრაინის ტერიტორიაზე არის შემოფარგული დღეს სამხედრო მოქმედებები, მაგრამ ეს არის დიახ დაპირისპირება პუტინის ბოროტების იმპერიასა თავისუფალ სამყაროს შორის. ამიტომ აწვდის ღიად დასავლეთი უკრაინას ყველანაირ შეარაღებას, ну, მოდი ასე ვთქვათ, თითქმის ყველანაირს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბოლომდე გაწყვეტილი არ არის საკვანძო საკითხი, გრძელვადიანი ანტისაჰაერო თავდაცვა ეწოდებული ეს 400-ების მიწოდება ან ეს 300-ების და ასევე ანტისარაკეტო დანადგარების, მე იმედი მაქვს, რომ ესეც მოხდება. ამიტომ დიახ, ეს არის დაპირისპირება თავისუფალ სამყაროს და პუტინის ბოროტების იმპერიას და ზოგადად ტოტალიტარულ დანარჩენ ქვეყნებს შორის, მოდი ასე ვთქვათ, რუსეთი მარტო არ არის, პირდაპირ არის მხოლოდ რუსეთ ჩაბმული. Da, Ucrainis sapțuharot, Ucrainis halk, Ucrainis halkistvis mis teritoriaze xteba es dapirispirova, magram Ucrainis halki imzvis tavis tavisuplebistvis. Amito me tken es ar gikitkhiat, mara tsimina gaustro diskusias. Qela, as tvkat, eseti midrekileba ro tvkas, ro ai ukrainlebi ibrzvian, magram ai isini sheatoves rusets ari faktiurat tsdari da propagandistulat tristiskulze tsqlis damsxmeli. Imito ro რო შეეტოვებინათ მას წინამდებობის გაწევა გაუჭირდებოდა ძალიან უკრაინას, აქამდე კი არა აქ ვერ მოვიდოდნენ, გულისხმობ რესურსებს, ფულს, იარაღს, უბრალოდ ჩვენ გსურს რომ იყოს ბევრად მეტი ეს ხარდაჭერა და ეს უნდა ვილობიროთ ყველა, სადაც კი ხმა მიგვიწვება და მეორე რა თქმა უნდა ყოველთვის უნდა მივუთითოთ თავისუფალ სამყაროს იმ შეცდომებს, რომელიც აქამდე იქნა დაშვებული, რომ ეს შეცდომები არ განმეორდეს, მათ შორის ესეთ დრამატულ მომენტში. მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა განსაკუთრებული უფლება ამის აქვს თავად უკრაინას და მის ხელისუფლებას. რა თქმა უნდა ისინი ამას აკეთებენ საკმაოდ საკმაოდ ციტირებდა ჩერჩილის სიტყვებს, ის ლომი არ არის, მაგრამ ხრიალის პრივილეგია აქვს. ხო, მაგას შესაძლოა, ანუ ისინი იბრძვიან ახლა მაგალითს საძლევენ ყოველას, როგორ უნდა გაუწიოთ წინამდებობა ამ ბოროტების იმპერიას და იყენებენ ჩემი აზრით ეფექტურად, ემოციურად, მაგრამ ეფექტურად ამ თავის მდგომარეობას ლობირებისთვის მეტი მხარდაჭერის. ჩვენ კიდევ უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა, ჩვენში მეგულისხმობა რა საკუთარ თავს ყოველ და არამედ ნებისმიერი სხვა, ვინც არ არის აქტიურ ფაზაში სამხედრო დაპირისპირების. იმიტომ რომ ვიმეორებ კიდევ ერთხელ, ზღვარი არის ძალიან ისეთი, ზოგჯერ მყიფე, რომ გადააბიჯო იმას, რომ სასოწარკვეთის გადაგება დაიწყო. უკრაინელები ისე იბრძვიან, რომ მათგან ეს სასოწარკვეთად არ შეიძლება აღქმული იქნას. ჩვენთან საფრთხე მდგომარეობის იმაში, რომ მე ვნახე, მათ შორის არა მარტო ამ სამარცხვინო რეჟიმისგან, არამედ ვითომ მისი ოპონენტებისგანაც ამ ზღვის გადალახვა, რომ ვითომ აი ნახეთ რა ქნეს, ანუ თითქოს ეს მარიონეტების ომია და დასავლეთმა რაღაცა დაპირდა უკრაინას და მერე აღარ მიცა და ღარიბაშვილის ხო როგორ ლაპარაკობს, მოდით შევხედოთ სიმართლეს თვალებში, უკრაინაში მხოლოდ უკრაინელები იბრძვიან. და ამას ერთ-ერთი პირველი განცხადება იყო. უკრაინა უკრაინელებსაც უთვლის მინუსად, ხო? ვერა იცილეს თავიდან საკუთარი სამშობლოს თავისუფლების ბრძოლა, ეს არის მოვალეობა. მეგობრებს რა შეეხება, ხო, მეგობრებთან უნდა მიაწვე მორალურადაც, რომ იმოქმედონ უფრო ეფექტურად და მხარე დაგიჭირონ, ზოგჯერ შეიძლება ჩაერთონ კიდევაც, ისტორია შეიძლება ეგეთ მომენტის დადგეს, მაგრამ იგივე, ასე ვთქვათ, ერთა იგივე ზღვარზე ამის დაყენება არასწორია. შენ პირველ რიგში შენ სამშობლოს უნდა იცავდე და მოწოდება შეგიძლია თუ შენ მზად ხარ ბრძოლისთვის, მერე მოწოდება მხარდაჭერისთვის მეტის და მეტის შეგიძლია. ოღონდ ვიმეორებთ, ბოლოს ჯერ ამას გავჩერდები,
Să câte ასე dau să ჩვენ რომ ვიყოთ ძლიერი და დიდი ქვეყანაც და გვყავდეს დიდი ჯარი, ჩვენთანაც თუ დემოკრატია ხარ, იქნებოდა რთული დისკუსია, თუნდაც მეგობარ ქვეყანაში გააგზავნო თუ არა ჯარისკაცები, რომ იქ დაიხოცონ. Კი ბატონო, აი პარალელურად გიგა მინდა რომ როგორც ამბობენ პროდიუსერი მეუბნება ხარკოვში ჭურვი გაზის მილს მოხდა და ძლიერი აფეთქება იყო და ეს კადრები ვრცელდება. Ახლა ასევე კიევთან ახლოს აფეთქების შესახებ და პარალელურად მოკეთ ყველა ახალი კადრი რომელიც იქნება მინდა რომ მაყურებელს ვაჩვენო დროდადრო ვრცელდება Telegram არხების საშუალებით. Საქართველოს აი ეს არის უცნაური რკალიაო, ეს არის კიევთან აფეთქების შემდეგ მინდა კითხოთ აუცილებლად გუშინდელი სამიტი და რამდენი დიდი შვიდეული ევროკავშირის შეხვედრა დღეს ბაიდენია პოლონეთში, ეს პოლონეთში ჩასვლაც არის ალბათ რაღაც ჟესტი, იმიტომ რომ პოლონეთს მიიჩნევენ. თავისუფალი სამყაროს ლიდერის ჩასვლა ახლოს სამხედრო დაპირისპირებასთან, ბორტების პირესთან, ფაქტობრივად აი საზღვარზე. Ხო, რა თქმა უნდა. Კი, და ასევე ახლოვანია რასდებს თან ამ ჩასვლას, ხო? Ფაქტიური ნაბიჯები უსაფრთხოების სფეროში. Კი, და ასევე მუდმივად ყველა განცხადებაში, თავად ზელენსკის მხრიდან, სხვათა შორის მოგვეცით ახლა ყველა შესაძლებლობა არ იყოს გვიან, იმიტომ რომ შემდეგ როცა საქართველო და ჩამონათვალში მუდმივად ფიგურირებს საქართველო. თქვენ ახლა რასაფრთხეს ხედავთ ჩვენი ქვეყნისთვის? ხედავთ თუ არა, თქვათ, არ ვიცი, აი რა ტიპის საფრთხე შეიძლება არსებობდეს? Მრავალნაირი. Ანუ პუტინის რეჟიმისთვის აუცილებელი პირობაა მათი სტრატეგიისთვის, რომ გაანადგუროს მეზობელი ქვეყნების წარმატებული სახელმწიფოებრიობა, მათ შორის საქართველოსი, მოლდოვასი, უკრაინის. Და ამონ ამას აკეთებს ბუნებრივია გარკვეული გათვლით, ხო? უკრაინაშიც ახლა ერთი წლის წინ ყარ შეჭრილა სულ მასშტაბიანად. იქამდე ჯერ ყირიმში გააკეთა სულა, მერე დონბასში და ეხლა როცა ნახა რომ ამან ყველაფერმა არ გაჭრა, სულფასოვან სულ მასშტაბიანი აგრესია სცადა და ეს მიმდინარეობს. საქართველოში სანამ 2008 წელს ის შემოიჭრებოდა სამხედრო ძალით, მანამდე სხვა მეთოდებს აკეთებდა. ხო, ეკონომიკური ემბარგო, პოლიტიკური არეულობის პროვოცირება, ქართველების საქართველოს მოქალაქებისგან წარმოშობით ქართველების შევიწროება და გამოყრა როგორც ზეწოლის ხერხი რეჟიმზე. ბევრი რაღაც ჰქონდა. ეხლაც არის შემდეგი ფაზა. ხო, ჩვენ ეხლა გვაქვს შესაძლებლობა, როცა უკრაინის პრეზიდენტიც, რომელსაც ყველაზე დიდი ტრიბუნა აქვს, ჩვენზე საუბრობს, ლოგიკურად, მისი ინტერესიდან გამომდინარე, პრაგმატური და მორალური ინტერესიდან გამომდინარე. ჩვენ რო გვყავდეს აქ ნორმალური მთავრობა, არა ეროვნული ინტერესების მოღალატე მთავრობა, ეხლა უნდა მუშაობდეს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გაძლიერებაზე. აი როგორ საინტერესოა? Მოდი პირდაპირ ვთქვა. რა უნდა გააკეთოს ამ იარაღის მოპოვებით? ისეთი იარაღის, რომელიც მტერს ურთულებს თავდასხმას და ამოცანა ის კარი, რომ ომი შედგეს პუტინის რუსეთთან, თუნდაც დასუსტებულთან. Იმისთვის რომ ომი თავიდან აიცილო, უნდა იყო უკეთესად დაცული. Უკეთესად დაცული რომ იყო, უნდა მოიპოვო შეიარაღება. ეს ერთი. ასევე მინდა შეგახსენოთ მართველი გუნდის ლიდერების განცხადებები, კაპიტულანტური გარკვეულად, მაგრამ იმაზე მიმანიშნებელი, რომ ჩვენ რომ ასეთი აგრესია იყოს, ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებ, ჩვენი შესაძლებლობები არის და მე აი უყურე როცა შენი მთავრობა ეგეთ რამეს იძახის, რომ შესაძლებლობა არ გვაქვს და რაშვებით ვნებდებით სახელმწიფო აღარ გვინდა, მაგას ქვია ღალატი. მაგრამ თან ამ ღალატთან ერთად მაგ მიდიან მაგამდე, ხო, ტყუილი რაში მდგომარეობს, რომ შეიძლება ისე გაძვრე, რომ არ დაიცვა თავი. ეს არის ტყუილი პუტინის რუსეთის პირობებში. დიდი ტყუილია. ჩვენ ახლა თავს ვისუსტებთ და პირიქით ვიზრდით რისკებს. კი, პარალელურად მეთქვ კიდევ ერთხელ პროდიუსერს, რომ ყველა ახალი კადრი ვაჩვენოთ ეთერში წარდგენის მიუხედავად. პირიქით ვიზრდით რისკებს, რომ დამარცხებული პუტინის, დამარცხებული რუსეთის შემთხვევაშიც კი სადონ ჩვენი დამონება პირდაპირ აგრესიით ან მუქარით და შემდეგ მოღალატე მთავრობის კაპიტულაციით, რომელიც ცალკე ტრაგედიაა და კიდე გამოიწვევს, იმიტომ რომ იანუკოვიჩის მაგალითი უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერ ეგეთ სცენარი ცალკე საშიშია, ხო, ჩვენ რეგიონში. ამიტომ ეხლა ნორმალური მთავრობა უნდა იყოს დაკავებული იმითი, რომ პუტინის რუსეთისთვის ხვალზეგ, როცა კი ის შანსს დაინახავს შემდგომი აგრესიისთვის, მაღალი იყოს ფასი თავდასხმის საქართველოზე. შეიძლება თქვენ არ ხართ ახლა ამ საკითხის ექსპერტი, მაგრამ როგორც Telegram არხები უצებიან, ძალიან უცნაური ნათება აქვს აღმოსავლეთით აფეთქების კადრებია და ვერადასტურებენ, მაგრამ ფოსფორის აფეთქ რაღაც ამ ტიპის ინფორმაცია ვრცელდება, უკვე სხვადასხვა როგორ ქიმიური იარაღზე არის ეჭვი? არა, არ ვიცი, მე შევეცდები რომ მე არ მაქვს ინფორმაცია და ვერ შეგიყვანთ
Șestomașul, rame varaudiski, gama, utcoi, ma zis, anam, metimonat. Ratkma, udar, ratkma, da, meșeuet, stabilum, cavic, itho, snobarom, elitstan, mohueba, am informația. Ibaton, ramoklet, ce s-au brobdit, ima zis, ramoklet. Meore, meore, rasa ceha Ucrainii, scalispleva, lobidem, sco, isi zahisro, NATO, Eurobas, ce nu, im sahurept, mara rahan, NATO, sever, kvekneb, șoris. Sam Soharo Jerki de varia nise trebi, hoila se tiar, ali mara arie nise trebi, nise sa ak rezervacebi. Ce mi-a zis? Didi șet stoma este romata act, hoila ne moralul de pragmatul, mara realoba. Sanam ek mi bugept, manam de, ce am citit, orum hrevi garantie bi, zlieri, tau ispali kweknis, kweknabis hrida. Șetul statebi, cartenul sample, didi britanti, cveni kwekanat sami tu na ikos dacă o buli ehla. Ehla, ai am sam, cveni, helis plevo, nikos sami dacă o buli. Hvela schva, logiki, șeta vazeba, halke stu izizat, Unebriva, deșinia, omis, da bombisro, icira, tu arginia, ucrainele, da bombor, eha una, čavco, dari, mati, mothueba, da șișze, tamaši, hadali, helisprovic, da, șiși, normal urian bavia, hoda normal urian adamia, sa șiși, udaro, da obtil de sakutar taus, sakutar ođak, sakutar kvegan. Sipthile, sipthile, arisaris, normal uri categorie bi. Absolut, sipthile, guliskop se asuro, ragaca, logikuri sa ga koro, mokme de bisas. Amati logika, mavne blu, da șim gomare, obstro, Putini, verși am cine, si si avașenep, armatemul sa hanțipoz. Da, Ianukovici zga, cu atât s-ar citva listine, ben, sadam de mii, hoana, ma sa kmeho, Ianukovici zga, cheletina, sa cu tare sau gaci, da, hoana, Ianukovici, ma halati cea adenines. Rusa cu ala perimica, Ianukovici, ma. Pe urgeri gami meu urbi, esmara, hșira tare, sa ciro, am izgami meu urbi, pentru bevri halhi, tu deba, mem, misimenia, normal uri, da, mere bizganat, imagram tu, amit ševinarciunept, cuhehanas, sa hanțipoz, eritolul trianobas, i kneb NATO, mai ins argvireps, da, au tot cu neutralitate, zedat, trebuie să ubrevi. Ho, sam tu horod, ganim, Minderom gamovehmaurot. Ucrainii șem trevași, ucrainii prezidenti ahsene pstavat, magram. Mișem trevași, es ratom nișnaus, ratom nișnaus, da, princip și stavat, sau brob sami șese hebrom nișnaus, ragați uprom capio, upro kmediti, upro mkwetri, usap trebis ahali, ahali. Magaz gulisco, stavat, rahane natoși. Rad să se vede, sacartulul spus, uagresa, e sari, Japonia s-a tipis, urtietul bacac, și atunci atepta. Am tipis garantie, e sari, igiu, natos, hute muhli, on, nats ilis garantie, natos, cu ecnebis, romele bici, skeptic urebi arie. Mi-a spus, tu razgulis cu. Amito, is samarțuino propaganda, rad centanu, nahet, ho, im, adam e nebizgan, socialul, media și da, aramarto, vințarien, pirda pirafili rebuli, cartul, ce mastaro, nahet, nici nis mogi bici sa obrume, zelenski ze, rauzene o halhie, halhie și jahoca, tu amast mobda mașii, raundo da saertot, sustat, ocnebis, Propaganda era țariro, a iargau i cacot, da, razgua ki se cucesra, sa hanci pochiera, ragața, guberna, provincia vihot, amborotebis imperis, da, nu, gavci, rot, halhi, ro, adirovi sa bugino teritoriu, twixet, e scoada su nesmodes, ro, canard, horeba za chiera, la paragi, tu sa hanci po araga, kshe, marto moralski, ar kit hodot, nu sa, moraluri sa kit stare, hirsebis, ma pragmatul, da, su naicu, scoila, mi-am zadarilo, danebdes, roca danebdebi, bolom de gactelaver. Nu știu, bargi, ne bagă. Ați știut că au casă și teba, dacă adirovi, devri ca adirovi, vei trebui să ulei. Magra, vreau da o mână. Magra, vreau da o mână. Romama, ți-a să tiriam tcuarom, Erdoganis pasuhat, romama, tcuarom, rahat, ot punct și are și tahmeba mihțeuli, culeba pasuhop srom, ce nu ar snat o ze arvit, uit rusetis, mothovnis, mihedui, rusetis, mothovnis, șesabamisat. Am dros შეიძლება auditoriam ჩათვალოს რომ მოისმინა ძალიან კაფიო განცხადებები ასევე ზელენსკის მიდა რომ მაგის გამოყენებას ცადეს სწორედ ჩვენთან არასწორად მე ეჭვმაქ რომ შეგნებულა თუმცა გულწრფელად ჩემსთანი ხალხი შეიძლება არსებობს რომ ნახე აი რუსეთი ნეიტრალიტეტის ხოდა თუ დამთმობი იყო დაეთმო ის კაცი ნეიტრალიტეტში გულისხმობს იმას დააზუსტა მან რომ თუ აქვს გარანტიები ორ მხრივ დაცვის
NATO-ს მუღამი რა არის გარდა იმისა რომ თავისუფალი ქვეყნების თანამეგობრობაა ხო ეს არის მეხუთე მუხლი რომ თავს თუ დაგესხმებიან ყველა გიცავს და ეს არის შემაკავებელი უზარმაზარი ყველა ბოროტების იმპერიის ნაირი ქვეყნისთვის როგორც პუტინის რუსეთია მაგრამ მას უნდა როგორც იაპონიას აქვს შეერთებულ შტატებთან ან მასთან ერთად რამოდენიმე სხვა ქვეყანასთან ორ მხრივად კონდეს ეს აბსოლუტურად ლოგიკური ამბავია იმიტომ რომ ბარიერი NATO-ს წევრ ზოგიერთ ქვეყანას შორის სამწუხაროდ ჯერ ბოლომდე გამქრალი არ არის მათ აქვთ რეზერვაციები, გასაგებია რომ ქვეყნებზეც და ლაბარი ყველა ვიცით რომელია ეს, ხო? ძირითადად ეს იყო გერმანია, მაგრამ არა მარტო, ხო? ეხა ამაზე მოთქმა სხვა აზრი არ აქვს, ხო? გინდა რომ იმოქმედოს, ზელენსკი მოქმედებს და იძახის რომ რახან აქ გზათა რა ხართ, დავარქვათ ამას თუ გინდათ ნეიტრალიტეტი, მაგრამ მე მჭირდება ორმხრივი გარანტიები. როგორ გამოიყენეს ჩვენთან? ჩვენთან გამოიყენეს რომ აი ნებდება, ტყვილა შეწირა ხალხი და ეხა ნებდება და ჩვენ ბრძენები ვართ ქართული ოცნება და ივანიშვილი, ჩვენ კი არ შევწირეთ ხალხი, პირდაპირ დავნებდითო. აი ამ უზნეო მავნებლობას ქადაგებენ იმის მაგვეთ რომ იმოქმედონ და თქვენ ვიდან დასვით თავერ კითხვა რომ მე გამექსა პასუხი საფრთხე რა არისო საფრთხე რომ ჩამოვაყალიბოთ დამარცხებული პუტინის შემთხვევაში კი რაც მე იმედი მაქვს ჯერა და წამს რომ მოხდება ონ სამწუხაროდ ცხვერპლის ფასად პირველ რიგში გმირულად მებრძოლი უკრაინელი ხალხის იქამდე ჩვენი მებრძოლების 2008 წელს ხო მაგრამ დამარცხება მაგრამ დამარცხებული პუტინის კი არ იქნება გამქრალი ბოროტების იმპერია სრულად და მას შეიძლება ქონდეს სურვილი ჯერ ერთი ასე ვთქვათ რევანში საღებისა სხვაგან ერთი და მეორე რის შემოზღუდვასაც შეძლებს ახალი ხატოვანატულად ბერლინის კედლის მიღმა იმას შეეცდება და თუ ჩვენ არ ყავს აი დამარცხებული პუტინი უფრო საშიშია თუ გამარჯვებული რაღაც ამ ტიპის კითხვებიც კი ისმის სხვადასხვა რა არა ყოველთვის დამარცხებული ჯობია ყოველთვის დამარცხებული ჯობია ონ შეიძლება არ იყოს ისე დამარცხებული ხო ხო ამიტომ ვინც მაკითხოს ხო ცდება კი მაგრამ აი დამარცხებულისგანაც მაგას ვიძახი დამარცხებულის საფრთხე თუ შენ ფორმაში არ ახარ იმიტომ რომ ფორმაში თუ არ ახარ, ვიმეორებ და ეს პარალელიც არ არის იდენტური, ზუსტი არ არის, მაგრამ ეს არის მოსატანი არის. 90-იან წლების ბოლოს რუსეთი იყო დასუსტებული უაღრესად პუტინის მოსვლამდე ვიძახი დეფოლტის მერე. მაგრამ შენ თუ ფორმაში არ ახარ და არის მოქმედე, ვერ გამოძრები და ჩვენ და უკრაინაც მათ შორის არ ვიყავით ფორმაში, მაშინ და ამიტომ არის დღეს ვიხდით ამის ფასს. განსხვავებით ლიტვისგან, ესტონეთისგან, ლატვიისგან, რომლებიც იყვნენ ფორმაში, გააღწიეს და ბევრად უფრო დაცულები არიან. და ბოლოს მე ვიცი რომ დრო ცოტა გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამავე დროს ამ მორალურ დაპირისპირებაში, მორალური სიცხადე გქონდეს ჩვენ რეჟიმთან მიმართებაში და ამავე დროს არ ჩავარდეთ ზედმეთ თვითგვემაშიც. ანუ არც ერთი უკიდურესობა არ ვარგა. უკრაინელი ხალხი დღეს იძლევა გმირობის მაგალითებს, მაგრამ სადღაც 10 წლის წინ ამ ხალხმა, მართალია არა სრულად დემოკრატიულ ვითარებაში, მაგრამ მაგითაც გავს საქართველოს. იანუკოვიჩი აირჩიეს, ნახევარმა ქვეყანამ. და მე აიტანეს რეფერენდუმში უკვე. მე აიტანეს ნატოზე მის მიერ უარის თქმა, სევასტოპოლი ეს კერჩეს მოწონდათ, მაგრამ აიტანეს და ეხლა როცა მივიდა იმ ზღრამდე რომ პირდაპირ უთხრა იმ კაცმა რომ სახელმწიფოც არ გვექნებაო, ანუ უვიზო მიმოსვლა არ გვინდა ევროპასთან ასოცირება, იმიტომ რომ ჩემ პატრონი მოსკოვია მსხოვს, რომ მე ამბოხდნენ და დაამხეს. ამიტომ დღეს შე როცა ვხედავთ ალტინფოს ამ კონსტრუქტულ მოძრაობას, აი ამ მარიონეტებს ივანიშვილის რეჟიმის და რუსეთის ერდროულს, ისინი ხო რა ერთობლივი საწარმო არიან, ეს იწევს ეს უნდა შევშფოთეთ კი არა, დიდი საფრთხეა, მაგრამ ამერიკენან დასკვნები რომელიც ზოგჯერ მესმის ხოლმე მე რომ ქართველი ხალხი არ ვარგა და რაღაც არის მორალურად დამანგრეველი და პრაქტიკულად თხუილი. ჩვენ უნდა გადავლახოთ, ესენი უნდა პოლიტიკურად გადავტეხოთ და მოუგოთ როგორც მაიდანზე ქნა უკრაინელმა ხალხმა. ოღონდ აქვე ვაზუსტებ, თვითმიზანი არ არის რომ ამბოხება მოხდეს პირიქით, უნდა ვეცადოთ რომ ამის გარეშე მოხდეს. მშვიდობიანად, იმიტომ რომ ნებისმიერ ამბოხებას საფრთხეები აქვს. ოღონდ ყველა ვარიანტი უნდა მოუგოთ. როცა მოუგებთ, მე რომ უკრაინა რომელიც ბევრის აზრით ითვლებოდა რუსეთის მხრიდან ინფილტრირებულად, ყველადანი თვალსაჩინო და აღმოჩნდა რომ ბოლომდე გატეხილი აქვს ეგ წინამდგომა. ჩვენც უნდა გავტეხოთ და შემდეგ უკვე მტერს ბევრად ნაკლები ცდუნება იქნება რომ თავს დაგვესხას და პარადოქსია, გამბედაობას მოაქვს მეტი დაცულობა ნაკლები მსხვერპლი საბოლოო ჯამში და ყველა კომპრომის მორალურს და სიბრიყეს მოაქვს მეტი მსხვერპლი. ნუ გარდა იმ შემთხვევისა, გარდა იმ შემთხვევისა, თუ და სიტყვები სოციალურ ქსელში აქტიურად აზიარებდნენ, თუ ჩმოვლენ აქ ეს თქო და ამ მიწაში რუსი სამხედროები რაღაც ძალიან კრიტიკა კაცრი იყო და აი აღიზიანებს პუტინს რაღაც ეგ არის თავი ანუ ეს ხო აღიზიანების პოლიტიკის ეს ხო მითი ქონდა სხვა შორის ხო მნიშვნელოვანია რომ ის პოლიტიკოსები ამ თავრობის ქართული ოცნების სხვა შორის მოქმედი თუ დღეს ზოგიერთი ოპოზიციაში ყოფი რომლებმაც სამარცხინოდ უზნეოდ წლების განმავლობაში კამპანია აწარმოეს საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ რომ ომი დაიწყო საქართველოს ძინარე ცხინვალს ბომბავდნენ რომ თურმე უნდა ეს რაღაც სააკაშვილის თუ წინა თავრობის ბრალია ხო? ვინც ყველანი ეხლა ნაწილი მოვიდა გონს, იმიტომ რომ ხედავენ კონიუნქტურას და გამოდიან და ნიშნის მოგებით საუბრობენ ნაწილი ცინიკურად, რომ ნახე მოვიგეთ სტრასბურგში საქმე, თურმე ჩვენ არ დაგვიმობია ცხინვალიო. უნდა გვესმოდეს რომ ყველა ვინც ამ ლოგიკას თავაზობ საკუთარ ხალხს რომ გავძვრებით, თუმცა არ გამო გადავხედოთ.
Ეს არის მნიშვნელოვანი. Და მაგიტო ვიძახი მე მხოლოდ და მხოლოდ ამბავს. მადლობა, მადლობა გიგა.